მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ტაროს გაშლები, თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები, აგრეთვე დღის პროგნოზები. დღეს მინდა შემოვთავაზოთ ოშოძიან ტაროს გაშლა ორ ვარიანტად და ვისაუბრებ ასეთ თემაზე. რას ვერ აიცილებთ თავიდან? Რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. დავსვავ შემდეგ შეკითხვებს. Რა გელოდებათ უახლოეს მომავალში? Საით მიდიხართ? Რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? Როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს და რას გირჩევთ ტარო? ვნახოთ. Ესე იგი, ვიმეორებ თემას. Რას ვერ აიცილებთ თავიდან? Რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? და დაისმევა შემდეგი შეკითხვები. Რა გელოდებათ? საით მიდიხართ? რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? როგორ ჩაივლის აი ეს რთული პერიოდი თქვენ ცხოვრებაში? და რა რჩევას გაძლევთ ოშოძიან ტარო? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. რა გელოდებათ? რა მოიჩქარის თქვენკენ? მეორე შეკითხვა. საით მიდიხართ? მესამე. Რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? რაღაც გაუთვალისწინებელი რაღაც. რაც არ იცით. მეოთხე. როგორ გაივლით აი ამ რთულ არაპროგნოზირებად პერიოდს? რაზედაც აი აზრზე არ ხართ ჯერ, რა იქნება, რა მოხდება. და მეხუთე. რა რჩევას გაძლევთ ტარო? აი ესე გამოიყურება ეს სქემა. და ვნახოთ პირველი. Რა გელოდებათ? ეს არის პირველი ვარიანტი. ჩემო კარგო, აი აქ ჩანს რაღაც ესეთი ემოციური არგანი, რაღაც დამძიმებული, რაღაცა პრობლემა აშკარად არის თქვენ ცხოვრებაში. აშკარად, მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ, ეხლა როგორ გხედავთ? ძალიან დაღლილი, ფაქტიურად ემოციურად გამოფიტული, არა მარტო ემოციურად, ფიზიკურადაც, აი რომ აღარ შეგიძლიათ რაღაც პრობლემებს რომ გაუმკლავდეთ. აი თითქოს ბოლო ძალებს იკრებთ უკვე. ჩემო კარგო, სანამ ცოცხლები ვართ, მანამდე უნდა ვიმოქმედოთ და მანამდე უნდა ვიმოძრაოთ, თორე რომ აღარ ვიქნებით, მე უკვე ყველაფერი დასრულებულია. ამიტომ იმედი არ დაკარგოთ, ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ, ესე იგი, რა გელოდებათ, როგორ ხედავს, აი, რამდენად აი ნახეთ, ეს თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ჩანს, ფსიქოემოციური მდგომარეობა, ძალიან გამოუვალი, აი, რაღაც თითქოს აი ესე აღიქვამთ თქვენ ამ სიტუაციას, რომ აი სადაც არის გადაიჩეხებით, მაგრამ ნუ გადაიჩეხებით, ჩემო კარგო, კიდევ გეუბნებით, იმედი არ დაკარგოთ და რწმენა. აქ ჩანს ახალი ამბავი. აბა ვნახოთ, რა ახალი ამბავია ეს, რამაც შეიძლება თქვენ ამოგიყვანოთ აი ამ გაუგებრობიდან. რა ახალი ამბავი. ნაბიჯები აუცილებლად გამოჩნდება გზა და გამოსავალი და თქვენ უნდა გადადგათ ეს ნაბიჯები. ეს ის სიტუაცია, როცა ბევრი ფიქრის დრო არ არის. ის სიტუაცია და თქვენ რომ უნდა გადადგათ, როიტყვენ ეს სხვა გზა არა გაქვთ, უნდა გადადგათ ეს ნაბიჯი. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი. ძალიან გიჭირთ თქვენ რაღაც ახალი ნაბიჯების გადადგმა, თითქოს რაღაცა სიახლეების გეშინიათ, ზოგადად ესეთი ტიპაჟი ხართ. Ჩაგეტილობა ჩანს აქ თქვენი, მეტი თავისუფლება გჭირდებათ, პიროვნული თავისუფლება მაქვს ხედველობაში. Მეტი თავისუფლება შემოგარგოთ და თუ თქვენ განთავისუფლდებით აი ამ შებოჭილობისაგან აუცილებლად შესვალთ შამპანურით სავსე ბოკალს. Ანუ მხედველობაში მაქვს მე რომ თქვენ აუცილებლად მოგივათ გამარჯვება. Გესმით, აუცილებლად მოვა თქვენთან გამარჯვება. Ეხლა შევეკითხოთ, მოდით მეორე შეკითხვა, სად არის მეორე შეკითხვა? Აგერ არის საით მიდიხართ. Საით მიდიხართ. Აი თქვენი ფიქრი ჩანს აქ, რომ აი ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენი ნაბიჯები, რა როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ და მართლაც აი თქვენს გზებს ვერ ხედავთ. Თქვენს მომავალ გზას როგორი იქნება, რა იქნება, ამაზე დაფიქრებას კი გაშინებთ. და ნუ შეგეშინდებათ. ნუ ჩვენ თვითონ ვართ ჩვენი ცხოვრების შემქმნელები, ჩვენ თვითონ ვქმნით, ჩვენ თვითონ ვგსოვთ ჩვენს ბედს და ბედიღბალს. კი როგორ არის ის მოსაზრებაც, რომ ბედის წერა დაწერილიაო. ვეთანხმები ამ აზრსაც და იცით რა არის, ჩვენც მოდით რა შევუწყოთ ხელი ჩვენი მხრიდან ამ ბედის წერას თუ რაც არის. ნუ ვიქნებით უმოქმედოთ. აბა ვნახოთ, ესე იგი აქ ჩანს საით მიდიხართ, აბა ვნახოთ საით მიდიხართ. Ai ნახეთ თქვენი სულიერი სისავსისთვის რაღაცა გამბედაობა საჭირო, გესმით? გამბედაობა. აბა რას მოგიტანთ ეს გამბედაობა? გამბედაობა, აი ნახეთ. თქვენი გამბედაობა მოგიტანთ. ეს იქნება ბევრ ამეზე პასუხი. Თქვენი ეს ახალი ნაბიჯების გადადგმა, ბევრ ამეს გაეცემა პასუხი. მთავარია რომ თქვენ უკან არ დაიხიოთ და თქვენ იმოქმედოთ. ნუ იმოქმედებით, ნუ იქნებით უმოძრაოდ, ნუ იქნებით. აუცილებლად იმოქმედეთ, გადადგით ნაბიჯი. სხვა გზა მაინც არა გაქვთ, უნდა გადადგათ ნაბიჯი. Შემდეგ ეს მეორეა ხო? მესამე ვნახოთ, აბა მესამე. რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? რა მოხდება ისეთი? გარღვევა, ემოციური გარღვევა. Იცით რა არის, თქვენ ეხლა ხართ ჩაგეტილი, ძალიან ემოციური ჩაგეტილობა გაქვს, თქვენ აზრზედაც არ ხართ, თქვენი ეს ნაბიჯების გადადგმა რას მოგიტანთ? Მოგიტანთ ძალიან დიდ სიხარულს, ძალიან დიდ ბედნიერებას. Აი ნახეთ, იმდენად დიდ ბედნიერებას, რომ ეს ერთგვარი სტრესიც კი იქნება თქვენთვის, სტრესი, სიხარულის ბედნიერებით მოსული სტრესი. Როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, რომელზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ. Აბა ვნახოთ როგორ გაივლით. ეს რომელია? ეს არის მეოთხე. Კიდევ ჩანს აქ თქვენი გაუბედავობა, რომ ვერ ბედავთ ნაბიჯების გადადგმას, რაღაც ეჭვებით ხართ, ვიღაცის ან რაღაცის მიმართ, გესმით, ეჭვებით გეხართ. Აბა ვნახოთ ჩვენ ღირს ეს ნერვიულობა, აი ამ სიტუაციაზე, ამ პიროვნებაზე ეჭვები. ნერვიულობად ღირს, არა, არ ღირს ნამდვილად. თქვენ უნდა შეხედოთ ამ სიტუაციას ძალიან ლაითად, ვინაიდან თქვენ იცით მოგებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, შემიძლია გითხრათ, ისეთი მოგებული რომ თქვენ ამას მიხვდებით. Თქვენ გადაივლით აი ამ ყველაფერს, თავარია რომ გაბედულად გადადგათ ნაბიჯები, იმიტომ რომ თქვენ არაფერი არ გაქვთ უკან დასახევი, თქვენ არაფერი არ გაქვთ დასამალი, თქვენ ხართ მართალი პიროვნება. Ჩანს ისეთი უახლოეს პერიოდში ისეთი პერიოდი დაგიდგებათ, რომ თქვენ უბრალოდ გაერთობით აი ამ სიტუაციით. და იტყვით რომ რაზე ვნერვიულობდი, ეს რა იყო? აი იტყვით ამ სიტყვებს. და მოდით ვნახოთ ახლა მეხუთე, რა რჩევას გაძლევთ ტარო? რა რჩევას გაძლევთ ტარო? მოდით რა მიაქციეთ ყურადღება თქვენს უნარჩვევებს. თქვენ გაქვთ რაღაცა ნიჭი, რაღაცა უნარი, რაღაცა დევს თქვენში სამყაროდან ბოძებული რაღაცა. აი ამას მიაქციეთ ყურადღება და ეს განავითარეთ. და აი ეს დაგეხმარებათ თქვენ ყველაფერში, აბსოლუტურად ყველა სფეროში. Აი ეს რაღაცა სამყაროს მიერი, აი ეს რაღაცა ნიჭი, რაღაცა მადლი, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. Შეიძლება ეს იცით, შეიძლება არ იცით და უბრალოდ ეს უნდა ამოიცნოთ და თქვენს თავს შეეკითხოთ, რა არის ეს? ყველას გვაქვს ჩვენ სამყაროდან რაღაცა დაბადებიდან რაღაცის ნიჭი, რაღაც მიდრეკილება, თქვენს რაღაცა გაქვთ. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. ძალიან მშვენიერი, ძალიან შინაარსიანი და ძალიან ინფორმატიული. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს. ასეთ თემაზე ვსაუბრობთ. რას ვერ აიცილებს თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, დარჩით. მეორე ვარიანტსაც მოусმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვსაუბრობ. ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის როგორც ჩანს აბა ეს თემა იყვარს კარგად აჩეხვა დასტის ხო ესე იგი რას ვერ აიცილებთ თავიდან პირველი მეორე საით მიდიხართ რა მოხდება ისეთი რაც არ იცით მეოთხე როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, რაზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ, რა იქნება, როგორ იქნება და მეხუთე, რა რჩევას გაძლევთ ტარო. Აი ესე. Აი ეს არის სქემა. აბა ვნახოთ, მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. Პირველი. რა გელოდებათ? მოდფინებით შემოკარგო. Ეხლა ნახეთ რა ხდება, ვინც ელოდება დაუშვათ დაფეხმძიმებას, მას ელოდება დაფეხმძიმება. Ვინც ელოდება რაღაცა საქმეს, მას ელოდება ამ საქმის განხორციელება. Ვინც ელოდება რაღაცის გადაწყვეტას, რომ აი ვეღარა და ვეღარ რომ ვერ გადაწყდა და ვეღარ დაადგა თავი, ხო, რაღაც აი ვეღარ ელოდებით და მოიტფინეთ, მოდფინებით მიაღწევთ თქვენ და ისე იქნება როგორც თქვენ გინდათ. Ანუ აი ეს კარტი არის დიდი მოდფინების მერე, მაგრამ ღირს ლოდინი, რომ თქვენ შეგისრულდეთ აი ის რაც გინდათ. რასაც ელოდებით. საით მიდიხართ, აბა ვნახოთ. საით მიდიხართ. Ჩემო კარგო, რაღაცა სტრესული მდგომარეობა ჩანს თქვენთან და რაც უნდა გაუშვათ აუცილებლად თქვენი ცხოვრებიდან. ეს გაშვება არის დაკავშირებული შეიძლება პიროვნებასთან, შეიძლება დაკავშირებული იყოს რაღაცა სიტუაციასთან, რომელიც რაღაცნაირად გაბეზრებთ თავს, რომელიც უნდა გავიდეს უბრალოდ თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ვნახოთ, რა სიტუაცია ეს, რამდენად გაბეზრებთ თქვენ თავს ეს სიტუაცია. Თქვენ ამ სიტუაციის მერე იგრძნობთ თავს, აი ძალიან ბედნიერად, შეიძლება ითქვას ეს არის რაღაცა ლოდი, ძალიან შემაწუხებელი თქვენთვის. Თქვენ ასე იგრძნობთ თავს, როცა აი ამ ყველაფერს გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. მესამე, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? Რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? Რაღაცა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. Შეიძლება სტრესიც მიიღოთ. Აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით არის ეს. Ძალიან ფრთხილად იყავით ჩემო კარგო. Შეიძლება ეს ფინანსური შენელება იყოს, ფინანსური შემოდინების შენელება, შეიძლება რაღაც ურთიერთობის გაფუჭება და რაღაცა ძალიან ნელა მიმდინარე. Რაღაცა პროცესები, თითქოს პროცესის შენელება, თითქოს რაღაცა უკუ განვითარება, მაგრამ ნელა, უკუ განვითარება არა. ნელა, მაგრამ მაინც წინ მიიწევთ. ნელა, მაგრამ მიიწევთ მაინც წინ. პრობლემებით, დაბკოლებებით, რაღაცა ბარიერებით, მაგრამ მაინც მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. ეს ბარიერები ერთგვარი ცოტა სტრესულით შეიძლება იყოს თქვენთვის. Იმიტომ რომ აი იმედი რო გაქვთ, რომ აი ეხლა, აი მოდი ამას რო გავაკეთებ, აი მოდი აი ეხლა მოვა ეს. Აი ეხლა დადგება ეს მომენტი. და აი ამ ლოდინში და აი ამ მოლოდინებში და აი ამ ლოდინის რეჟიმში ყოფნა თქვენ დაგხალათ. Გესმით, დაღლილი ხართ. ეს ერთგვარი სტრესი ჩანს აი ამასთან დაკავშირებით. Მართალია მიიწევთ წინ, მაგრამ ძალიან კუსნაბიჯებით. და აუცილებლად მიაღწევთ. Შემდეგ მესამე, მეოთხე, როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, ძალიან კარგად. Ძალიან მშვენივრად. Უბრალოდ რა არის, იცით, რაღაც აი აქ გაერთიანება ხდება ენერგიების, როცა თქვენ იძულებული ხდებით, რომ რაღაცაზე დადუნდეთ, რაღაცაზე გაჩერდეთ, რაღაცა მიიღოთ, გესმით? არის ხოლმე ცხოვრებაში ასე, რომ რაღაცა უნდა მიიღოთ, რაღაცა უნდა დათმოთ, რაღაცა, გესმით? სხვანაირად ისე ძნელია. Რაღაცა ჩვენი პრინციპებით, რომ არა ამას როგორ გავაკეთებ და არა ეს ჩემთვის მიუღებელია. Თქვენ რაღაცის გაკეთება მოგიწევთ, რაც თქვენთვის მიუღებელი იყო. და ამაში იცით რა არის, თქვენ გეხმარებათ კიდევაც. სამყაროს თანადგომა გაქვთ სხვათა შორის. სამყაროს თანადგომა. თქვენ თუ ამას გააკეთებთ, ხო? აი, რაც თქვენთვის მიუღებელია. ეს თქვენთვის დაშვებულია, მოკლედ. მწვანე გაქვთ ანთებული, ასე ვთქვათ. Așa cum imocmedet din armate bisken. Rarcevas gazlevt tarom. Rarcevas gazlevt tarom. Ai nahet ak chans, aiseti argani chans sadats. Tkven zotarikos chankhat jiudi. Adamian jiudi birovneba romelits. სამყაროს მიერ მინიშნებებს და არა მარტო ამ მინიშნებებს, საერთოდ ზოგადად არ გიყვართ რჩევების მოსმენა. ჯიუტი ხართ და მორჩა. გინდათ რაღაცა თქვენი, რაღაც ნაბიჯები გადადგათ და ამ ნაბიჯებით დადიხართ. თქვენი ახლობლები, თქვენი მეგობრები რომ რაღაცას გირჩევენ, თქვენ ამას იგნორს უკეთებთ. და გიყვართ საერთოდ ზოგადად დამოუკიდებელი პიროვნება ხართ და გიყვართ თქვენი ცხოვრებით ცხოვრება. Თქვენი წესებით ცხოვრება. Თქვენ იმასაც კი არ აქცევთ ყურადღებას, ანგელოზი აგერ საით გეუნებათ წამოსვლას და თქვენ მაინც თქვენი მიმართულებით მიდიხართ, გესმით? Აი, ასეთ რაღაცებს აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება. აბა რას მოგიტანთ თქვენ? Აი, ეს დაუმორჩილებლობა, თუნდაც სამყაროს მიერ მინიშნებების მიმართ, აი ეს დაუმორჩილებლობა რას მოგიტანთ? Აი, რას მოგიტანთ? ჩაკეტილობა. Თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ჩიხში. Roța თქვენ თავს ეტყვით რომ რა მჭირდა ნეტა დამეჯერებინა ამისთვის იმისთვის გესმით აი თქვენ თავს მე ეტყვით რომ რა ჯიუტობა მჭირს ამისთანარო აი ესეთ დღეში ჩავიგდე თავი გაიგეთ ჩემო კარგო რასაც ვამბობ ამიტომ გირჩევნიათ რომ იყოთ ცოტა დამჯერე თქვენს კეთილ მსურველებს მიაქციეთ ყურადღება და მათ რჩევებს მიაქციეთ ყურადღება აგრეთვე სამყაროს მინიშნებებსაც ეს მხოლოდ თქვენ გამოგადგებათ ასეთი რაღაცები. Აი ესე გამოიყურება მეორე ვარიანტის გაშლა, მეორე ვარიანტის ინფორმაცია. Მთელი ცხოვრება დამეთანხმებით ალბათ, ძალიან ისეთი ინფორმატიული იყო. თითქოს ვიღაცის ცხოვრებას ვკითხულობდი. ისეთი შეგრძნება მაქვს. და ну, მოვჩით ხო, რა რჩევას გაძლევთ ტარო, ესეც ვთქვით. და ეს იყო რომელი არკანი, აი ეს, რო იყოთ დამჯერე. რომ გაითვალისწინოთ ახლობლების და სამყაროს მინიშნებები. ახლობლების რჩევები და სამყაროს მინიშნებები. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას ვერ აიცილებთ თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით, რაზედაც წარმოდგენა არ გაქვთ. Იმედია რომ გამოგადგებათ თქვენ ეს ინფორმაცია და ვიღაცებზე რეზონირდებოდა ალბათ, გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ეს პროგნოზი და იყავით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა მადლობა გითხრათ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მომისმინეთ და ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ტაროსთვის, რა თქმა უნდა, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Racheeba este o persoană care a fost videos care mutaris, clăla periteriaic, cei telefonii numeri, aplicații sedați muhteba, ciunica sau breba videozari sașualebit, dat kvens mirți inastar mumzadebul șegit hrebis sapuzulze, tkven mirept, informația sta rodan, tkven am informații iknebit gaptrilebuli, anu sheierargebuli. Ho, aici e cosul risit kmats mindoda, mindagisurot bediniereba, jamrteloba, da, htis parveloba, momaval shekvedramde.